ბეჯინის წმინდა გიორგის სახელობის კრივის კლუბის სპორტსმენებმა მორიგ წარბანდებას მიაღწიეს. ფოთში გამართულ ჭაბუკ მოკრივეთა საქართველოს პირველობაზე თორნიკე ილაშვილმა მეორე ადგილი დაიკავა და საქართველოს ნაკრებში დაემკვიდრა ადგილი. გოლში გამართულ გიორგი კანდელაკის სახელობის საერთაშორისო ტურნირზე კი, რომელშიც 4 ქვეყნის წარმომადგენლები ასპარეზობდნენ, გურჯანელმა მოკრივემ ლუკა ხატიაშვილმა მესამე ადგილი აიღო. ასპარეზობდა ჩვენი სკოლის ერთი მოკრივე, კარდენაღელი ილაშვილი თორნიკე. ჩავატარეთ როგორც იტყვიან კარგად, 23 ბრძოლა მოვიგეთ, ფინალი დავთმეთ. ეს არის მთავარი, რომ ნაკრებში დაემკვიდრა ადგილი, ახლა იქ უნდა ჩვენო შედეგი, რომ ეხლეს იყოს პირველი ნომერი და ატარონ შეჯიბრებზე. აი ლუკას აქვს ძალიან დიდი შანსი, რომ იყოს პირველი ნომერი თავის ზონაში, თავის სასაკობრივ ჯგუფში, ახალგაზრდა მოკრივეთა შორის. მთავარია მეტი ვარჯიში, მეტი მომდომება და აი დაუძეროს მთელს, დაუძეროს მშობლებს და მიაღწიოს იმისას, რასაც სპორტსმენი უნდა აღარიბებოს და ახასიათებოდეს სპორტსმენთა. ამ შეჯიბრზე დავიკავე მესამე ადგილი. ჩემი თავი რა თქმა უნდა კმაყოფილი ვარ, მაგრამ უფრო მეც მოვითხოვ და ჩემი ბრალიც არის, რადგან მესამე ადგილი ავიღე, რადგან მე უფრო მეტი შემიძლია და შემდეგი შეჯიბრებისთვის უფრო მოვინდომებ რა თქმა უნდა და უფრო ძალიანი ვარჯიშებ, რომ პირველი ნომერი ვიყო ჩემწონით კატეგორიაში ახალგაზრდა ნაკრებთა შორის. მეორე ადგილი ავიკავე ფოთში საქართველოს ჩემპიონატზე. კმაყოფილი ვარ, მაგრამ უფრო მეც მოვითხო და უფრო მოვინდომებ, რათა პირველი ადგილი ავიღო.